พลานโนเนี่ยเดี๋ยวพ่อไม่ดีThank you.
Karin se me dices. Mojď mi nechrát. Tak Karin si vidíš, chovat se mi. Thank you.
Czy tu się zjadają te chodniki? Się zjadają się kolem na stary? Ну, вот они, да, рахаться, а все махсусы, анкалевит-то.
იმიტომ ჩაგვეცო, იმდა თუ არა ნაშკები თუ უნდა ყოფილიყო პარა. კანკალედით, იმიტომ რომ დილის 8 საათი იყო. ხო? დიდეკით დილაში. ხო, მისულები? თორე 12 საათი აღარ ვკანკალებს. არა, არა, სხვანაირი ამილი იყო ჩემი გოგო. სხვანაირი ამილი. სხვანაირი ფილმი მაისი იყო. როში დარება. სიმფო კარგი. Thank you.
Ну, что, я тоже.